თქვათ ავტოპარკის შენახვის დროს შეიძლება ზეთი დაეღოთ და ზეთი ნიადაგამდე არ უნდა მიაღწიოს, ანუ მოხრა შეუნდა იყოს და ისე უნდა იყოს იქ სადაც კეთდება თქვათ აი მოტორი რაღაცა, ნუ მიგდელი პირობები არის იმისი, რომ მაქსიმალურად შემცირდეს ბუნებაზე ზემოქმედება. საქართველოს მთავრობის ინიციატივითა და მსოფლიო ბანკის დაფინანსებით ვაზისუბანი ტოლების დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაციის პროექტი განხორციელდება. უმაღლესი ხარისხის გზის საფარის დაგების პროცესში რამდენიმე დეპარტამენტი აქტიურად ჩაერთვება, მათ შორის გარემოს დაცვის დეპარტამენტი, რომლის წარმომადგენლობა და ადგილობრივი ხელისუფლების პირველი პირები ტოლების თემის მოსახლეობას შეხვდნენ. საჯარო განხილვაზე პროექტის მნიშვნელობაზე გზის მშენებლობის პროცესში სამოქალაქო და გარემოს დაცვით კონტროლზე ისაუბრეს. მოსახლეობას ის კრიტერიუმები და მოთხოვნები გააცნეს, რომლებიც მშენებლობის პროცესში უნდა იყოს გათვალისწინებული, როგორც ადგილობრივების, ასევე მშენებლების მიერ, რათა არ მოხდეს გარემოს დაბინძურება და გზა ყველა შესაბამისი სტანდარტების დაცვით მოეწყოს. გავიდა და ეს ისე აი დაუშვათ გაზიანდა, გზას ხო აფუჭებს ეს და იქ რაში იმ საფეთქებს. აა როგაკეთებოდა მე რო გაფუშტე. ხო, გაფუშტე. აი დარჩენილი თანხა რო შესრულებაში რო ვთქვა, არ არის შესაძლებელია, რომ აი თხოვნით რაღაც კიდე დამატებითი საქმიანობები გააკეთდეს. აი ჭიხი რო ახსენე, შეიძლება და ხო, შეიძლება, მაგრამ ეს არის კიდე თუ კი ეკონომია დარჩენ შემთხვევაში. აი შეუსრულებელი თუ არის, თქვა. ძალიან დიდი მოხარული ვართ, რომ ასეთი დიდი პროექტი ჩვენ სოფელში ტარდება, გზაგაყავთ და ყველანი ძალიან დიდი ხანია ჩვენ ველოდებოდით ამას და აგვისრულდა როგორც იქნა ოცნება და კეთდება და ამას ყველა სიხარულით ხვდებით რა. რამდენად პროდუქტიული შეხვედრა იყო დღევანდელი შეხვედრა და რამდენად გაეცანეთ ადგილობრივების მოსაზრებებს იმასთან დაკავშირებით და ნუ თქვენი შენიშვნებით თუ იქნება გათვალისწინებული მათ რაპირობა? Ну, რა თქმა უნდა, მე ეს ერთი გაკვირებული არა ვარ, აღფრთოვანებული ვარ იმ ინტერესით, რაც სოფელმა გამოხატა და ეს ხალხმრავლობა ზუსტად ამაზე მეტყველობდა, თუ რამდენად დაინტერესებულები არიან, მოწოდებულები არიან, რომ ეს პროექტი განხორციელდეს სრულყოფილად და შესაბამისად ის სიყვარული თავისი ბუნების მიმართ რა კომენტარებს მოისმინე მე, თუ თვითონ როგორ უნდა მოახდინოს შემოწმება ან კონტროლი ან რას მიაქციოს ყურადღება, აი ამ საკითხებზე ქონდა საუბარი. ახსევე უნდა ორიოდე სიტყვით გამგეობაზეც თქვა, რომ ხელი შეგვიწყვეს, შეგვახვედრეს, ორგანიზება გაუკეთეს სოფლის მოსახლეობასთან შეხვედრას და მზადყოფნა გამოხატეს ყველა საკითხთან ჩვენთან თანამშრომლობაზე. ანუ მთავარია, რომ მთავარია, რომ თვითონ კონტრაქტორთან მათ ასეთი კონფლიქტი არ ექნებათ და თუ გადაყოლანაირი კონფლიქტური სიტუაცია გადაწყდება გამგეობის და ჩვენი ჩარევის მეშვეობით. ესე იგი მზაობა არის, იმით არა ყოველას მხრიდან, რომ რაც შეიძლება კარგი და ხარისხიანი საგანი. მზაობა არის, მით უმეტეს თურმე 40 წელიწადი ელოდებიან ამ გზას და მზაობაც იქნება. მეც ასევე მეტონებ, ჩვენ არაერთხელ ჩამოვალთ აქ მონიტორინგზე და ადგილობრივი მოსახლეობის ყველა სურვილს და ყველა ასეთ რაციონალურ წინადადებას გავითვალისწინებთ მოარში. აღნიშნული გზა არა მარტო ადგილობრივი მნიშვნელობისა, ის ორ ცენტრალურ მაგისტრალს, სანტრედია ლანჩხუთი გრიგოლეთს და საჯავახო ჩახატაური ოზურგეთს ერთმანეთთან აკავშირებს. ამის გათვალისწინებით პროექტი უფრო მეტ მასშტაბურობას და მნიშვნელობას იძენს. ზემოთ აღნიშნული ფაქტებიდან გამომდინარე, ადგილობრივი ხელისუფლებისათვის აღნიშნული გზის რეაბილიტაცია ძალზედ მნიშვნელოვანი გახლდათ. ამიტომ სანტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობის, საკრებულოს და მაჟორიტარი დეპუტატის ერთობლივი ძალისხმევის შედეგად მოხდა დაფინანსების მოძიება და ვაზისუბანი ტოლების გზის რეაბილიტაციის პროექტი. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის შიდა და ადგილობრივი გზების რეაბილიტაციის იმ 22 პროექტ შორის ჩაისვა, რომელიც სოფიო ბანკის დაფინანსებით განხორციელდება. კეთება საქმე, რომელიც არ გაკეთებულ არასდროს. ამ სოფელში ამ გზას მარტელოდება 40 წელია ხალხი. ხოდა ყველა, რა ვიცი, გახარებულია და ელოდება გზის დამთავრებას. რა შეიძლება მოსახლეობის განწყობას, მოსახლეობა იმ განწყობითა, რომ ტოლეში ბევრი რამ გაკეთდა, დამთავრდა წყლის რეაბილიტაცია, დამთავრდა კაბიონების მშენებლობა ზემონოღაში, დაბლა ქვემონოღაში, ეხლა ტოლეში ხიდი კეთება, რომელიც კეთება სანიმუშოდ, მართლა სანიმუშოდ და ამის ყველა მე ვიცი რომ ყველაზე
მეორე დამსახურება მიუძღვის ბატონ გაგაკახიანს, შემდეგ ბატონ ვალერი ფოცხვერიას და რაიონის საკრებულოს. ბატონო ვალერი, ძალიან ცოტა პროექტი დაფინანსდა საქართველოს მასშტაბით, მიმდინარე წელს 10 პროექტი და ერთ-ერთია ტოლები. და ანუ ვისი ძალისხმევით გადაწყდა რო ეს საქართველო? რა თქმა უნდა, აქ ჩართული იყო ადგილობრივ ხელისუფლებას უშუალოდ დეპუტატი ბატონი გაგაკახიანი და ჩვენი ჩართულობიდან გამომდინარე შარშან მაგალითისთვის კულაშის მიმართულების გზა ჩაისვა. ესეც გამორჩეული პროექტი იყო. იქაც თიძე ჯამოთავისათვლელი ის გაკეთდა მთლიანად საქართველოს მასშტაბით და კულაშის მაგისტრალი ჩაისვა წელს. შარშან იყო ამაზე საუბარი, მაგრამ უკვე წელს გადაწყდა აღნიშნული გზის პროექტის დაფინანსება. ჯერ პროექტი გაკეთდა, აწი გამოცხადდება ტენდერი სამუშაო შემსრულებლისათვის. რა თქმა უნდა, ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად შევაწყდეთ ცენტრალურ ხელისუფლებას, მნიშვნელოვანი გზა არის. თქვენ ალბათ გიგვით, რომ ტოლებში ვართ ძირითადად, სულ თუკი აქ ხიდი კეთდება, წყლის სისტემა მოწესრიგდა, გაზიფიცირება, უშუალოდ კახიკალაძის ჩართულობა იყო და აი მუშაობთ ამ მიმართულებით. ტოლები ერთ-ერთი გამორჩეული და ლამაზი სოფელი არის და ახლა მთლიანად ყველაფერს ვერ მოვიცავთ, მაგრამ ჯერ ერთი სოფელი, მეორე გაკეთდება და ასე ვთქვათ, სამტრედიაში ძალიან სერიოზული პროექტები არის მოსალოდნელი მომავალშიც.